საქმეს აღამოს ვაგრძელებთ ამერიკაზე საუბრით და პირველი სიახლე უკავშირდება ამერიკის შეერთებული შტატების საფონდო ბირჟების მარეგულირებელ კომისიას, რომელმაც სასამართლოში შეიტანა სარჩელი აწ უკვე გაკოტრებული კრიპტობანკის Silvergate Capital-ის წინააღმდეგ. ამერიკაში ზოგადად კომპანიის გაკოტრება არ ნიშნავს პასუხისმგებლობის დასრულებას. ამის შემდეგ ძალიან რთული პროცესები იწყება და ეს პროცესი უკავშირდება ბანკს, რომელსაც ჰქონდა საკმაოდ მჭიდრო კავშირი აგრეთვე აწუგე გაკოტრებულ კრიპტობირჟა FTX-თან, რომლის დამფუძნებელიც მოგეხსენებათ Sam Bankman-Fried 25 წლიან პატიმრობაში არის მიცემული. FTX-ი კი საერთოდაც თაღლითურ ორგანიზაციადაა გამოცხადებული. ამ კომპანიას ამ შემთხვევაში Silvergate-ს ედავებიან ტრანზაქციების არალეგალურად გატარებას, ფულის გათეთრებას, ინვესტორების მოტყუებას და სხვა ფინანსურ დანაშაულს, რომელიც ზოგადად კრიპტო კომპანიებს ახასიათებს. თავად Silvergate-ი კრიპტო ინდუსტრიის გამოჩენამდე გასაგებია, რომ ადრე იყო ბაზარზე ის 1998 წელს დაფუძნებული ბანკია, თუმცა კრიპტო ინდუსტრიის გამოჩენის შემდეგ მან პროფილი იცვალა დრამატულად და ერთგვარ კრიპტო კომპანია ჩამოყალიბდა, თუმცა როგორც ჩანს, ამ ასე ვთქვათ, ფსონმა ვერ გაამართლა, იგი ახლა უკვე გაკოტრა ებულია, მისი აქციების ღირებული 99.9% არის შემცირებული და ახლა უკვე სასამართლო დავაც მიმდინარეობს, რომელიც სავარაუდოდ მისი დასჯით, ანუ ამ შემთხვევაში დაჯარიმებით დასრულდება. კრიპტოინდუსტრიის და ბანკების გახსენებაზე აუცილებლად უნდა ვახსენოთ ბრიტანული სტანდარტ ჩარტერდი, რომელიც ძალიან ხშირად გამოირჩევა სხვადასხვა ტიპის პროგნოზებით, განსაკუთრებით ბიტკოინთან მიმართებით. ახალი პროგნოზი არის ის, რომ მიმდინარე წლის აგვისტომდე ბიტკოინის ფასი მიაღწევს $100,000. დღეს ის დაახლოებით $60,000, ანუ კაპიტალიზაცია უნდა მიაღწიოს $2 ტრილიონს, ეს რომ მოხდეს და შესაბამისად ფასი უნდა გაიზარდოს 70%. აგვისტომდე დარჩენილია 1 თვეზე ნაკლები, შესაბამისად 1 თვეში თეორი ვაცხადია შეიძლება 70%-იანი დადადოს ყველაფერმა, მაგრამ ნუ პრაქტიკაში ეს ამის შანსი საკმაოდ მცირეა. 2025 წლისთვისაც აქვს ამ ორგანიზაციას პროგნოზი, ეს არის $250,000, რომელიც სტანდარტ ჩარტერდის შეფასებით დაფიქსირდება 2025 წელს. ნუ ამ დროს ანუ 4.5 ტრილიონი უნდა იყოს კაპიტალიზაცია ბიტკოინისა და ეს თუ მოხდა მართლაც, ესე იგი ეს ბიტკოინი თუ გადავიყვანთ და შევადარებთ მას საბაზრო კაპიტალიზაციებს კომპანიებისა, იქნება ყველაზე დიდი, რადგან დღეს 4 ტრილიონიანი კომპანია არის და ძალიან ბევრ ქვეყანაზე დიდიც კი იქნება, 5-ეულშიც შევაუცილებლად, ასე რომ მოკლედ ეს პროგნოზიც ასე თუ ისე კითხვის ნიშანს აჩენს. და ნუ ამის თავარი მიზეზი არის ის, რომ მოკლედ მონეტარული პოლიტიკის მოსაუდნელი შერბილება არის და შერბილება არის მოსაუდნელი როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებში, ასევე ევროპაში, რაც ინვესტორებს უბიძგებს, რომ მეტი ფული ჩატონ შედარებით მაღალ რისკიან აქტივებში, ასევე ETF-ების გამოჩენა, აგერ ეთერიუმის ETF-ს უნდა გამოჩნდეს უმალე. ვარაუდოთ ამერიკის საფონდო ამერიკულ საფონდო ბირჟებზე და ცხადია არის ჰალვინგი, რომელიც შედგა ცოტა ხნის წინ, რომელმაც შეამცირა ბიტკოინის გამომუშავება. კიდევ ერთი სიახლე გვაქვს, ეს უკავშირდება ამ შემთხვევაში ევროპულ კომისიას, რომელმაც დაიწყო გამოძიება ბოლო პერიოდის განმავლობაში, ამის ყოველკვირა იწყება რაღაც კომპანიის ძინავამდე გამოძიებას, ამჯერად ტარგეტირებულები აღმოჩნდნენ ჩინური ონლაინ მაღაზიები Temu და Shein-ი, რომლებიც იზრდებიან უბრალოდ თვალის მომჭრალი ტემპით, მსგავსი ეპიდემია დიდი ხანია ონლაინ სივრცეში არ გვინახავს. ესე არიან პლატფორმები, რომლებიც ყიდიან სხვადასხვა ხის წვრილმანებს. Temu შემთხვევაში უმეტესწილად ტექნიკაზე გვაქვს საუბარი, Shein-ის შემთხვევაში უმეტესწილად ეს არის ტანსაცმელი, ფეხსაცმელი. გამოძიების მიზეზი არის მათი დომინანტური პოზიცია და მათი გავლენა ბაზარზე. ვინაიდან ისინი არიან უკვე იმდენად დიდი კომპანიები, რომ მათ სჭირდება ცალკეული, ასე ვთქვათ, კანონმდებლობა, რომლის მსგავსიც ჯერჯერობით არ არსებობს, ამიტომაც ყოველი კომპანიის წინამდებარე გამოძიების პროცესი ინდივიდუალურად უნდა წარიმართოს და ევროკავშირმა უნდა შეამოწმოს მათი პრაქტიკები არის თუ არის თუ არა შესაბამისობაში ზოგადად კონკურენციის ზოგად კანონმდებლობას და ამავდროულად არის თუ არა დაცული მომხმარებლების უფლებები, მათ შორის იქნება ეს ჩაულებრივი მონაცემთა შენახვის პრაქტიკა, არის თუ არა მისაღები ევროკავშირის კანონმდებლობასთან და ასევე არის თუ არა დაცული მაგალითად ბავშვების უფლებები, რომელთა წინააღმდეგაც ზოგადად ეს კომპანიები აგრესიულ მარკეტინგულ კამპანიებს ძალიან თამამად იყენებენ.